მუშაობას. გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნა გოგალაძე შვეიცარიის თანამშრომლობისა და განვითარების სააგენტოს რეგიონულ დირექტორს საქართველოში რუდოლფ შოხს შეხვდა. მათ სხვადასხვა სექტორული მიმართულებით გარემოს დაცვითი საკითხების მნიშვნელობაზე, კატასტროფების რისკების მართვასა და მათი მინიმუმამდე დაყვანის გზებზე, ასევე ორი ქვეყნის სამომავლო თანამშრომლობის პრიორიტეტულ საკითხებზე ისაუბრეს. ინფორმაცია გარემოს დაცვის სამინისტრომ მოგვაწოდა. შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტო საქართველოს დახმარებას უწევს რამდენიმე მიმართულებით, მათ შორის კატასტროფების მართვის სფეროში. ვისაუბრეთ ჩვენ სამომავლო თანამშრომლობის შესაძლებლობებზე და იმ კონკრეტულ ქმედებებზე, რაც შეიძლება განხორციელდეს ამ მიმართულებით. ჩვენ მხარს ვუჭერთ ადგილობრივ ხელისუფლებას ისეთი სფეროების განვითარებაში, როგორიცაა გარემოს დაცვის ინფრასტრუქტურის და სოფლის მეურნეობის საკითხები. დღეს განვიხილეთ შესაძლებლობები, თუ როგორ დავეხმაროთ გარემოს დაცვის სამინისტროს სხვადასხვა მიმართულებით და რა არის პრიორიტეტი სისტემის განვითარებისთვის.